2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის საოლქო საარჩევნო კომისიების დროებითი წევრების შესარჩევი კონკურსი გამოცხადდა. შესაბამისი განკარგულება ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ 27 აგვისტოს გამართულ სხდომაზე მიიღო. როგორც ყოველთვის საარჩევნო ადმინისტრაციისთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველა საარჩევნო პროცესი, მათ შორის 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის საოლქო საარჩევნო კომისიების დროებითი წევრების შერჩევა ღიად და გამჭვირვალედ წარიმართოს. საარჩევნო ადმინისტრაციაში ბოლო წლებში დამკვიდრებული პრაქტიკის შესაბამისად ამჯერადაც უზრუნველყოფილი იქნება კანდიდატების შერჩევის პროცესის მაქსიმალური გამჭვირვალობა, კომისიის წევრობის მსურველების თანხმობის შემთხვევაში მათთან გასაუბრება ღიად, ლაივ რეჟიმში განხორციელდება. ჩართულ მხარეებს და დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა ექნებათ გასაუბრებას უშუალოდ დააკვირდნენ CESCO-ს ოფიციალური სოციალური ქსელების მეშვეობით. მოუწოდებთ მათ აქტიურად ჩაერთონ პროცესში. რაც შეეხება კონკურსის დეტალებს, საოლქო საარჩევნო კომისიების დროებითი წევრების შესარჩევი კონკურსი 73 საოლქო საარჩევნო კომისიაში გამოცხადდა, თითოეულ ოლქში 3 ვაკანტური ადგილია. საოლქო საარჩევნო კომისიის წევრობის მსურველების განცხადებების მიღება დღეს დაიწყო. მიმართავთ დაინტერესებულ პირებს, იაქტიურონ და დროულად შემოიტანონ საკონკურსო დოკუმენტაცია. აქვე შეგახსენებთ, რომ კონკურსში მონაწილეობის მსურველებს საბუთების წარდგენა მატერიალური სახით დღეს დახვალ 18 საათის ჩათვლით შეუძლიათ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ასევე საკონკურსო დოკუმენტაცია შესაძლებელია გამცხადებელმა წარადგინოს სპეციალური ელექტრონული პლატფორმის საშუალებით. დეტალური ინფორმაცია განთავსებულია CESCO-ს ოფიციალურ ვებგვერდზე. ინფორმაციის მისაღებად ასევე შეგიძლიათ მიმართოთ კონტაქტ-ჰაბს ტელეფონის ნომერზე 2 51 00 51. მადლობა ყურადღებისთვის.